სამოქალაქო განათლების ოლიმპიადის პირველი ტურის შედეგად 2016 გამარჯვებული გამოვლინდა. ოლიმპიადის პირველ ტურში მონაწილეობა საქართველოს ყველა რეგიონის 1267 სკოლის 22000-ზე მეტმა მოსწავლემ მიიღო. მათ ტესტირება 22 ნოემბერს საკუთარ სკოლებში გაიარეს. სამოქალაქო განათლების ოლიმპიადა ორგანიზაცია მოქალაქის პროექტია. პროექტს შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი ახორციელებს. პირველ ტურში გამარჯვებულ მოსწავლეებს სერტიფიკატები და სამახსოვრო საჩუქრები გადასცეს. ძალიან საინტერესო პრიზებია უკვე პირველივე ტურზე და მეორე და მესამე ტურზე კიდევ უფრო საინტერესო პრიზები ელი ჩვენს მოსწავლეებს და მე მათ მწამს რომ სწორედ ესე შედეგს მივიღებთ შემდეგ ტურებშიც და ბევრი გამარჯვებული გვეყოლება სამეგრელოს რეგიონიდანაც. საერთო ჯამში 22000 მოსწავლიდან რომელმაც მიიღო მონაწილეობა ჩვენს ღონისძიებაში მეორე ტურში გადავიდა 2016 მოსწავლე. ძალიან მაღალი ქულები დაიწერა, საკმაოდ რთული კონკურსი იყო და დღეს ჩვენ წავახალისებთ მეორე ტურში გადასულები. საკმაოდ საინტერესო პრიზები მიიღეს, მაგრამ კიდევ უფრო კარგი პრიზები ელოდებათ მათ მომდევნო ტურებში. ოლიმპიადა მიზნად ისახავს მოსწავლეებში სამოქალაქო ღირებულებების დამკვიდრების ხელშეწყობას. ოლიმპიადაში 9-10 კლასის მოსწავლეები მონაწილეობენ. პროექტის ფარგლებში ოლიმპიადის მესამე ტურის 20 გამარჯვებულის გამგზავრება ენის კურსებზე იგეგმება დასავლეთ ევროპის ქვეყნებში.